მეგობრებო, მაგისალამ, გიორგი გეიმსი და დღეს ჩვენ თამაშობთ Minecraft-ს. ყველას დაცული სახლი ნომერ 2-ს გაგრძელებას. Და დავწერთ ხო? ბოლო რომელი იყო, კაცო? ყונה ისი. თუ მახსოვს. და ბევრი სერვერი მაქვს. შევიდეთ. მოფხანება. აი, ძინა სერიაში როგორც გითხარ, ის შემიშალა მეორე მხარეს უნდა მეტყვი, მაგრამ მე რაღაც შეცვალე. და შემდეგ შემოგვიწევა ხვალ ანტეს. დათუნა გეიმ, დათუნა და მასაც ნუბია, ნუბია და მაგასაც უკმია. აგერა ჩემი ძმა ცოტა და ჩუბად ლაპარაკობს. აი ჯერჯერობით ვხედავ შიგნით მე დაცვას. აგა ზომბები არ შემოვიდა. დავაგოც რა თქმა უნდა პოლი ბალახი მიცა მიცა მე ბალახი ვშდება მე მაინკრაფტში ახლა პროვა რა დრაკონი დავამარცხე ინა სერიაში რა თქმა უნდა მაგრამ შემსარი შედით და ნახე ვიდეოებს. ასევე დათუნასთან ერთადაც მაქვს ზოგი. შემდეგ შეიძლება დღეს გადავიღოთ მეორე ვიდეო ხამი. დათუნას მოვა, თხოვ დალაიკოთ, დასაბსკრაიბეროთ და გამოიწეროთ ჩემი არხი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი ვიდეოები. გამოწერა იგივე subscribe-ები. ჩემი ძმის ვიდეოებს და ლაიქეთ შემდგომში, ჯერ არ აკარხი, მაგრამ მე გეტყვით რა წერია. კარგით. ეხლა ჭირდება რამე კარო გავაცემო. რა ქსტორი. იმედი. აი ყოს კიბი იქ დამხარს, იმიტო აქ ბალკონი დგას. იმიტო შეგვიშლი. ამაზიკი. ბანანი რომ გასაჩი, ამაზიკი. და შეგახსენებთ რომ დათუნა ნუბია. აი რომ ეს საათია, ხო, 2 საათი შემოგეცდება, თავად 2 საათი არა, ხო, 2 საათი შემოგეცდება და შემოგეცდება დათუნა. ხო, სამ. კარგით ახლა კაი, დიზაინს რო მე მოხედოთ, ჯერ დაფო გავაკეთოთ. და მე ნახავთ როგორ ჩამოგვალდება. ნახავთ როგორ შემოვლია, ვერც ზომბი და ვერც სკელეტი, ვერც კლიპერი. კაი, ჯერ ჩვენდება მიწა. და ასე შემდეგ. უი, ჩემ დას პოვარი მოვიდა. ასე შემდეგ.
და შენ შევიმენ იყო. რატომა შემოგვიგდება იქნება ოქროს ახალი შემონაირი გუნი თუ გავიტა აი ეს იყო ოფა სოიკა და კაიდრიცა და გაკეთებს ადმე დათმოს ეხლა ვუტყოთ ჯეკ ეს ორი აქ კომანდონდე ოსკარები თან კარების ტოლი კარები იქნება რკინის რომელზეც იქნება კნოპკის გასაღები კნოპკის გასაღები ჰილატიდან ჰილატის უნდა გაიხო კარამ ფარო ორი აცალი ის გამოგდის აქშემ ახლა უნდა აუ შეიძლება კიდე გავაძროთ შეგვია შე на фото же эти ორი სამი 4 მეხუთე კომპლექსია ეს ისე დასა თანაბარ გადავა აი აქ დაგწუდება აი ეს შუქები სახში დამენ მაგრამ მე დაფიქრე გავიყინე საფარი აი ამას ზუსტად გადახტებიან და როც დამტრო საგულებს აქ რა თქმა უნდა ლამაზად გავაკეთე კიბეებს და ბილიკს წყლისკენ აქ არ კარეთ ბილიკებს ფოტო გადაგჭო ესე გავაკეთე აი ესეთი გამეყურება აქ არ უნდა გქთარჯერ და ახლა
ორჯერ ფილიქს გავაკეთე წყლისკენ და აქნება ნავში და წაძევდა. რა თქმა უნდა, შეიძლება ამ სერიაში. კარდა გვაუწყდა. დამეშ რა თქმა უნდა, და თქვენ ერთად წავალთ წაძევდა. ასე ხმინდა. გოკი. ამ წელს გასვლა. აუ, შემოგვი. აი რა, აბლის გამბალობა. აი, ახლა შევხედე კიდე ტიპში კარტიდა იპოლი კარტიდა იპოლი ცოტა კარტიდა მეორე ხუმერი საწმეს გავაკეთე ფადერს გავაკეთე მაგალითს მესამე სუნდუკი ოუნდ მეორე რიგი და მეორე დადგან და ესენ დადგან და ყიდოთ ბრუნი ბრუნი ხო ბრუნი თუ რამე გესმითხმა არ შეიმჩნევთ. აა. კარგი, ფოსტა ისაუბრეთ ახლა. მაგიდა რომელიცაც გვაძლიერებს ან სახელი მოეწყალოს. აუშ, კაი. და იგითით. შავი როგინებია რეგები აქტუბია აქტუბი აა ახსნდა აკა ერთი ერთო ინდექს დასა აგეთ ძო ინტერსიგში აი დღეს არ დღეს მაცალეს უნდა მეახებიო შეგდეს ვაჟონბებო აუ არა არა ძალა შემოვიდა ნახოთ სახლი რა მოყავენ დავაგდება დავარეკია ეს ძე მეგობარი საბადებული მეზობელი თავანოთეზე ჩემთანა და დებილიო ქამოხსნა შეიძლება დარეტიან და აგეთ არ ჩანს უბრალოდ ამ აი რამ არის არ მოჩი დღეს წულს იყო მაგრამ მომავალში ხვედრამდე.